მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ვიღებთ ვიდეოს Back to School-ის unboxing-ს. კაი, მოდი პირველ რიგში გაჩვენებთ ჩვენ რვეულებს. რვეულებს. მოკლედ, ესეთი ფეხბურთის რვეულებია მრავალი. აქ კიდე არის შერეული ფეხბურთის გარდა და ასეთი სპორტის. დაანახე. ეს აიღე. მაგას გადაუშლი. დააწყვე. მოკლედ, შემდეგი ესეთი გოგოშკური და ცოტა ბიჭური რვეულებიც არის აქ შერეული. მოკლედ, ესეც. ჰა. ესენი ანახე? ესენი ვანახე დებილო. ანახე უკვე? კი, ჰა. კაი, შემდეგი. ვსო. შემდეგი ორი ცალი ასეთი ერთნაირი ბლოკნოტი, მე და ჩემი დეიდაშვილის არის. მე და ჩემი დეიდაშვილის ხო ვთქვი? ფარგალი. მე და მეორე დეიდაშვილი არ ყავს. ან მისა. ესეთი ბიჭური ნასკები, ესეთები. ბიჭის. ესეთებიც არის, ესეთებიც არის. კიდე მეტი ხო აღარ არის. მეტი აღარ არის. ახლა ჯერ ტანსაცმელებზე რადგან ხარ, ესენი ვაჩვენოთ. ეს არის ჩემი ფეხსაცმელები, New Balance-ები. ძალიან ლამაზებია. ერთნაირები ვიყიდეთ. კაი, შემდეგ განსხვავება. შემდეგი სამი ცალი წეპო. ეგ არა ჯერ სამი ცალი კორექტორი. რეზინა. ესეთი ოთხი ცალი ამნაირი ფანქარია. ესეთი ფანქარები. ესეთი ორი ჩემი ფანქარი. ესეთი ჩემი პასტები. ესეთი ჩემი პასტებია. და დანარჩენი ბიჭების პასტები. ვანახო, აი ესეთი პასტები. ესეთი სამი სათალელი, ორი ლარები, ესენი 50 ლარები და ასე შემდეგ. შემდეგი მომეცი. ესეთი ჩემი ბიძიას ჯარის ის ფასი თუ ხარი. ეს არის 3.50. ამის არის 4.50 და იგივე ფასი 4.50. კაი, მომეცი ახლა დიდი თაბახის ფურცლები, რომელშიც არ ვიცი რამდენი დევს, იმიტომ რომ ძალიან ბევრია. აი, აიღე. ესეთი 11 ლარი ღირს სხვათა შორის, ძალიან იაფია, თან ძალიან ბევრი დევს. ამის ფასი არის პირველი 3.50 და ამ ორისა ფასი არის სულ 6 ლარი. შემდეგი. ესეთი თავს ფურცლების და სხვადასხვა რაღაცების ჩასადები, ეს ჩემია. ეს ჩემი ბიძიის არის და ეს კიდე ჩემი ძმის. ესეთები ღირს ლარი 30 და ეს სამივე ლარი 80. სამივე ლარი 30-ებია. ყველაფერი აბსოლუტურად ეგენი მომეცი. ესეთი ჩემი ძმის პენალი, ესეთი ჩემი პენალი. აქ არის 6 ლარი და ეს ღირს 4.50. ესეთი ჩემი გეტრები და კიდე ერთი გეტრები. კაი, ესეთი სახატავი რვეულები და ესეთი სახატავი რვეულები. კიდე დაგვრჩა რამე? გონი არა. გონი მეტი არაფერი აღარ დაგვრჩა. იმაშიც და ამაშიც აღარაფერი აღარ არის. მოკლედ, სულ ეს იყო ჩვენი ვიდეო. თუ მოგეწონათ, დაალაიქეთ ეს ვიდეო, გამოგვიწერეთ არხი და მეტი ასეთი ვიდეოებისთვის ასევე მოგწერეთ რაები გადავიღოთ. კაი, კარგად.